მოგესალმებით, ძვირფასო მსმენელო. ვაგრძელებ დიდი ადამიანების შესახებ თხრობას. დღეს ვისაუბრებთ ერთ-ერთ უდიდეს ქართველზე, რომელსაც გიუცხოვრია ამ პლანეტაზე, წმინდა ანთიმოს ივერიელზე. ეს წმინდა ადამიანი მოღვაწეობდა, ცხოვრობდა და მოღვაწეობდა მე-17-18 საუკუნეებში. და ისე მოხდა, რომ ამ ადამიანმა თავისი ცხოვრება, თავისი ცოდნა, ფიზიკური თუ სულიერი ძალა შეალია რუმინეთის ეკლესიას, რუმინეთის ხალხის კეთილდღეობას. მოდი გავეცნოთ მას, ვინც არ იცნობს, აგერ მიუყვეთ და კომენტარები გავაკეთოთ. წმინდა ანთიმოზ ივერიელი თავის დროისთვის ერთ-ერთი უგანათლებულესი ადამიანი იყო. აი, ახლა ჩამოთვლით რა, რამდენი რა მრავალხრივი ტალანტი და ნიჭით იყო იგი დაჯილდოებული. იგი მრავალ უცხო ენას ფლობდა. კერძოდ ბერძნულს, რუმინულს, ძველ სლავურს, არაბულს და თურქულს. რა თქმა უნდა, ქართულს. ანუ წარმოიდგინეთ, რომელი საუკუნეა რა, ანუ და მე ასე იგი მე-17 საუკუნეა და მე-17 საუკუნეში ადამიანი ფლობს 1, 2, 3, 4, 5, 6 ენას პირველი. ეს პირველი რაც ვამბობ. იგი გათვითცნობიერებული იყო თეოლოგიაში, ანუ რა თქმა უნდა, თეოლოგი იყო. ანუ თეოლოგი იგაგებით არა, აქაც უნდა შევეხოთ იმას დღეს, რომ ყველა თეოლოგობას იჩემებს, ანუ ღვთისმეტყველობას, მაგრამ აი ადამიანი შეიძლება იყოს გათვითცნობიერებული თეოლოგიაში, ანუ იცოდეს თეოლოგია, მაგრამ ეს თეოლოგია არ არის. ადამიანმა შეიძლება იყოს იცოდეს მათემატიკა, მაგრამ იგი მათემატიკოსი არ იყოს. ადამიანმა შეიძლება იცოდეს სრულყოფილად ფილოსოფია, მაგრამ ფილოსოფოსი არ იყოს. აი, ანუ ადამიანები ირქმევენ, რომ არიან თეოლოგები, უბრალოდ შეიძლება იცოდნენ ღვთისმეტყველება. გაცნობილი იყო თეოლოგიაში, ლიტერატურასა და ბუნების მეტყველებაში. წარმოიდგინეთ, ანუ იცოდა თეოლოგია, ღრმად იცოდა ლიტერატურა და ღრმად იცოდა ბუნების მეტყველება, ანუ საბუნებრივი მაშინდელი საბუნების მეტყველო მეცნიერებები. საკმაოდ განვითარებული იყო, ხე არ იყო რა ვთქვათ, ძალიან დაბალ დონეზე. იგი დაჯილდოებული იყო საოცარი ნიჭით. აი ნახეთ, რამდენი რამე იცოდა. ბრწყინვალედ ფლობდა ხელოვნების ყველა დარგს. წარმოიდგინეთ, ენები ხო იცის? იცის თეოლოგია, იცის ლიტერატურის იმჟამინდელი ლიტერატურა, სოფლიო ლიტერატურა, იცის იმჟამინდელი ბუნების მეტყველება. იგი არის ფანტასტიკური მხატვარი, ფანტასტიკური გრავირების ოსტატი, ოჩუქურთმების, ქსილოგრაფიის, ქსილოგრაფია ნიშნავს ხეზე კვეთას, და არის ფანტასტიკური კალიგრაფი, მოქანდაკე. და ისეთი დონის ადამიანზე საუბრობთ, რომ მან წარმოიდგინეთ ქართველმა კაცმა რუმინული ისე კარგად იცის, რუმინული ენა, რომ რეფორმას უტარებს ენას. ანუ წარმოიდგინეთ, იგი არის სალიტერატურო რუმინელი ენის რეფორმატორი. დღეს რომ რუმინული არის ამ ადამიანის შექმნილი. იგი იყო ფანტასტიკური მწერალი და ფანტასტიკური ორატორი. ამავე დროს ბრწყინვალე ტექნიკოსი თავის საქმეზე, გნახავთ რა ზია ისო. ანუ მეეჭება, რომ ასეთი განათლებული ადამიანი მეორე იყო ევროპაში, მაშინდელ ევროპაში. ნუ, ი ძალიან ძალიან საეჭვოა. როგორც მოგახსენებათ, უკვე აღნიშნეთ, რომ იგი რუმინეთში მოღვაწეობდა და როგორ მოხვდა იგი რუმინეთში, ბევრი ცნობები არ აქვს. თუმცა ვიცით, საკმარისად ვიცით, რომ იგი იყო ხო, ანუ წავიკითხოთ, რომ არ გაუხსოვთ მოვლენებს. ანთიმოზ ივერიელმა სიცოცხლეში შესწირა მეორე სამშობლოდ ქცეულ ვლახეთის გათავისუფლებას. ვლახეთი არის რუმინეთის ძველი სახელი, უბრალოდ რუმინეთის და მოლდავეთის. ეს ორი ქვეყანა ერთი ერია. ძვირფასო მეგობრო, ანუ რუმინეთი და მოლდავეთი არის ერთი ერის ორ სახელმწიფოდ ჩამოყალიბებული და მაშინ ვლახეთად იწოდებოდა. და იგი იბრძოდა თავის ცხოვრება არამარტო ასე ვთქვათ, სასულიერო, სულიერი მიმართულებით, არამედ აბსოლუტურად საერო
მეცაზე პოლიტიკური ნე ძალიან მნიშვნელოვანია რა. დღევანდელ ეგრეთ წოდებულ სეკულარულ სახელმწიფოებში და მათ შორის ჩვენთანაც აძალებენ სასულიერო პირებს და ანთიმოზი ეპისკოპოსი იყო. არა მარტო ეპისკოპოსი, საერთოდ მიტროპოლიტი იყო მთლიანად, ანუ პირველი სასულიერო პირი იყო რუმინეთის. კათოლიკოსი არ იყო, რადგან რუმინეთი შედიოდა მაშინ საბერძნეთის გავლენის ეკლესიის ეკლესიური გავლენის ქვეშ, ანუ სოფლის საპატრიარქოს გავლენის ქვეშ. და ისეთ მაღაზია საუბარი, რომ იგი იბრძოდაო თურქთა და ფანარიოთთა უღლისაგან განსათავისუფლებლად თავისი საყვარელი მეორე სამშობლოდ ქცეული ვლახეთის. ეს რას ნიშნავს რა? ის პოლიტიკურად იბრძოდა რა. და თურქებისგან ხა თურქებისგან განთავისუფლება მაგას ნიშნავს. სპარსელთა უღელ ქვეშ გმინავდა ქვეყანა და კონსტანტინოპოლი და კონსტანტინოპოლი დაცემულია. ფანარიოტები ვინ არიან? ფანარიოტები არიან სოფლიო საპატრიარქოს სასულიერო დასი და ასევე ეს ეკლესია საბერძნეთ სოფლიო საპატრიარქო ძალიან კარგად შეეწყო პოლიტიკურათაც სპარსელებს და უმეგობრდა მათ და ძალიან ბევრ ადმინისტრაციულ მაღალ თანამდებობასაც იკავებდა და ეს საბოლოო ჯამში აისახებოდა პერიფერიებზე ოსმალეთის ხია ოსმალეთის იმპერიის, ამიტომ სწორედ აი ამათგან ფანარი მათ შორის, ანუ აქ ორივე აღნიშნულია როგორც საერო ისე სასულიერო მიმართულება, ამისგან იბრძოდა განსათავისუფლებლად იბრძოდა წმინდა ადამიანი. გავაგრძელოთ. ხო, ესე იგი ცნობები ამ საოცარი ადამიანის სიყმისა და შეჭებულის შესახებ წირადაა შემონახული. ცოტა ვიცით მის შესახებ, მაგრამ ისეთი ნიჭიერი იყო ბავშვობაში და გამოაჩინა ხო თავის ნიჭირო, რომ არ მეგეთ სამცხეში ცხოვრობდა, სამცხე საათაბაგოს მკვიდრი იყო. ანთიმოზი მისი ოჯახის შესახებ არ გვაქვს ინფორმაცია, მაგრამ გვაქვს ინფორმაცია იმიტომ, რომ ასეთი მრავალმხრივ დაჯილდოებული ბავშვი იყო, რომ მეფემ შეამჩნია, არჩილ მეფემ. და იგი წაიყვანა რუსეთში სტამბის ჩამოსაყალიბებლად. ანუ არჩილ მეფე ცდილობდა, რომ მაშინ ტექნოლოგიები, აი ტექნოლოგიურ განათლებაზე ვახსენეთ ანთიმოზისას, ანთიმოზი და ეს მთავარი იყო ის, რომ ისწავლა კაცობრიობამ ინფორმაციის გადაცემა ფურცლის მეშვეობით სწრაფად. სწრაფი გადაცემა, რაც მაშინდელი, მაშინდელი რევოლუცია იყო, სტამბა მაშინ იყო რევოლუცია და რუსეთში ყავდა, რომ ეს ტექნოლოგია აეთვისებინა ჯაბუკს და მან ეს აეთვისა. საქართველოში დაბრუნებული ანთიმოზი და ეს თავს დაესხნენ გზაში კავკასიელი მთიელები, იმიერ კავკასიელები, ანუ ჩრდილო კავკასიელები და გაიტაცეს ბავშვი. გაიტაცეს ბავშვი, ეს ნორმალისტი სამწუხარო რეალობა იყო მაშინ ძალიანაც სხვა რეგიონში და გაიტაცეს და მონადგა, ანუ შეიპყრეს და მონად გაყიდეს. და არჩილ მეფეს ძალის ხმევით რამდენადაც ხელი მიუწვდებოდა, ანუ იერუსალიმის პატრიარქმა გამოისყიდა. წარმოიდგინეთ რა ხდება რა, რას ვსაუბრობთ? იერუსალიმის პატრი ეს, ანუ ცოტა ისე წარმოგვიდგენია ხო რაღაცას და მაშინ აი ასეთ აი ესეთ ესეთი უდიდესი სიყვარული გამოირჩეოდნენ მართლმადიდებლები ერთმანეთს მიმართ, რომ მიეხმარა იერუსალიმის პატრიარქი არჩილ მეფეს და გამოისყიდა. მაგრამ ასე ვთქვათ, შემდეგ გადაწყდა, რომ ის უნდა ის წასულიყო იერუსალიმში და იქ მიეღო ასე ვთქვათ დანარჩენ განათლება და ეს ფანტასტიკურად გამოიყენა ანთიმოზმა. აი იქ ისწავლა იერუსალიმის პატრიარქთან ყოფნის დროს, საპატრიარქოში ყოფნის დროს ამ ბავშვი ბიჭმა უკვე ჭაბუკმა აი თვისა ყველაფერად ჩამოთვალეთ, ყველა ხელოვნების დარგი, ყველა ეს იყო უზომო პოტენციალის მქონე პიროვნება, დიდება მის სახელს. შემდეგ რა მოხდა? შემდეგ მოხდა ისა, რომ იგი მან იმ ვთქვათ რეგიონში გაითქვა უკვე სახელი როგორც ფანტასტიკური მხატვარი, გრავიორი და კალიგრაფი. და 1690 წელს ვლახეთის მეფე კონსტანტინე ბრინკოვიანუს მიწვევით იგი
ჩავიდა, ანუ ისე გაითქვა სახელი ანთიმოზმა, წმინდა ანთიმოზმა, რომ აი რუმინეთშიც მიაღწია მაცრავად მისმა სახელმა და აი ეს ფანტასტიკური ადამიანი დიდი პატივით მიიღო და მიიწვია და მიიღო კონსტანტინე მეფე კონსტანტინე ბრინკოვიანო. მაშინ ჩაუდგა ანთიმოზი სასტამბო საქმეს რუმინეთში. მე მინდა აღვნიშნო ერთი რამე რა, რომ რუმინეთის ეკლესია, ჩვენი ძმები რუმინელები და ზოგადად რუმინეთის ჩვენი წმინდა ეკლესია, ადგილობრივი ეკლესია არის უმნიშვნელოვანესი ეკლესია მართლმადიდებლობისთვის. აი ასე ვთქვათ, გადაუხო მოვლენებს და ვიტყვი, რომ აი დღესდღეობით რუმინეთის ეკლესია არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წინწასული, ყველაზე მეტად აღორძინებული და განვითარებული მართლმადიდებლური ეკლესია მსოფლიოში. დიახი, საქართველოს ეკლესიაზე მეტად განვითარებულია და ბევრ სხვა ეკლესიასაც. ალბათ ერთადერთი ეკლესია, რომლის ასე ვთქვათ, საზღვრებიც ისე არ გაფართოებულა, როგორც არ გაფართოებულა არის რუმინეთის რუსეთის ეკლესია, ანუ რუმინეთის ეკლესია ისე ვერ გაფართოვდა როგორც რუსეთის. ნუ რუსეთი სახელმწიფოებრივად არის უზარმაზარი სახელმწიფო, აქედან გამომდინარე მისი ეკლესია მოიცვა მთელი მსოფლიო, არ არსებობს ადგილი სადაც რუსეთის ეკლესია არ იყოს. მაგრამ აი რუმინეთის ეკლესიის და რუმინეთის სახელმწიფოს სიდიდის თაობაზე რუმინეთის ეკლესიამ მასშტაბებით გაუსწორო რუსეთის ეკლესიასაც. აი თვალსაჩინოებს მოგახსენებთ, რომ რუსეთი იმაში იტალიაში არის 300-მდე რუმინეთის ეკლესიის ტაძარი. ეს არის ფანტასტიკა, ანუ ფაქტიურად რუმინეთმა, აი ვიცი, რუმინეთმა ხო იტალია, ეს იტალია, აი ვიცი, გამართლმადიდებლად, ან იტალიაში ძალიან სერიოზული აღორძინება მართლმადიდებლური სარწმუნოების. ასე სხვა ქვეყნებში ეს ზოგადად მართლმადიდებლობის, რა თქმა უნდა, დაფსახურება და იქადაგება უკვე сахарება ყველგან, შეურყვნელი сахарება 60 ქულო გადმოცემით და წმინდა ხელდასხმებით, რომელიც შემოინახა მართლმადიდებლო სარწმუნოებამ მთელი მსოფლიოსთვის. ნამდვილი ჭეშმარიტი ქრისტეს ეკლესია, რომელიც დაარსდა 50-ე დღეს ქრისტეს ამაღლებიდან სულთმოფელობის დღესასწაულზე. იმისი მადლი და მისი ძალა განეფინა მთელ მსოფლიოში და უპირატესად ეს მოხდა თანამედროვე რომინული მართლმადიდებლური ეკლესიის თავსნობითა და ინიციატივით. გავაგრძელოთ, ანუ დაიწყო ანთიმოზმა სტამბა შექმნა და დაიწყო მუშაობა. ბეჭდთა საქმიანობა მთელს ქვეყანაში არნახული გაქანება ჰპოვა და უმაღლეს დონეს მიაღწია. ყოველი ამის სულისჩამდგმელი ორგანიზატორი და ამაგდარი იყო საქართველოდან გადახოცილი ქართველი ოსტატი, რომელიც ყველგან და ყველაფერში ხას უსვამდა თავის ქართულ წარმომავლობას, სიგიჟემდე რა თქმა უნდა უყვარდა თავის სამშობლო და აღნიშნავდა, რომ იგი ძირით ქართველი იყო. ანთიმოზ ივერიელმა და ეს თითქოს ივერიელიც სწორედ მაგით შეირქვა, რომ არავის გამორჩენოდა და არ დავიწყებოდა მისი სამშობლო, შეძლო გადაექცია ვლახეთი მართლმადიდებლობის ცენტრად. იგი აი მართლმადიდებლური სარწმუნოების ცენტრი იყო რუმინეთი, ანუ ვლახეთი, რუმინეთ მოლდავეთი, მაშინ თელ საქრისტიანოს აღმოსავლეთ წიგნებით ყვებავთ. ანუ ეს იყო ცენტრი. 1694 წელს ანთიმოზი დანიშნეს სნაგოვოს მონასტრის წინამძღვრად, უკვე მღვდელია. მანაც საფუძველი ჩაუყარა ახალ სტამბას. ანუ ახალი სტამბა დააარსა უკვე ერთ-ერთ მონასტერში. ხოლო 96 წელს სნაგოვოს სტამბაში დაიბეჭდა ღვთისმსახურების წესი 21 მაის დღეს წმინდათა გადიდებას. ასეთი ცნობა გვაქვს. მას ხელს აწერს იპოდიაკონი მიხეილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნებაა, ეს არის ადამიანი, რომელიც შემდეგ საქართველოში მიხეილ ისტვანოვიჩია, ეს არის რომელიც ადამიანი, რომელიც შემდეგ უკვე საქართველოში აარსებს სტამბას პირველს. 1705 წელს ანთიმოზ რჩეულს ვლახეთის რჩეულ წინამძღვარს შორის ასე უწოდებდნენ, ხელი დაასხეს რიმნიკის ეპისკოპოსად, ხოლო 1708 წელს უნგრო ვლახეთის მიტროპოლიტად.
1708 წელს უცხოელი დიდი სიყვარულით, დიდი მოწიწებით, უდიდესი პატივისცემით გამოარჩია რუმინელმა, ლახმა ერმა უცხოელი გამოარჩია თავის პირველ იერარქად. მთელი ქვეყნის, ნახე როგორ წერია ანთიმოზ მიტროპოლიტი დაგინეო, მთელი ქვეყნის უდიდესი ბედნიერება იყო. ამ ფაქტთან დაკავშირებით ერთ-ერთი მონასტრის წინამძღვარი წერდა. ნახეთ, რას წერდა მაშინდელი ვლახეთის მართლმადიდებელი ეკლესია ივერიელ ქართველ პატრიარქზე, ფაქტიურად მიტროპოლიტზე, უნგრო ვლახეთის. იგი წერდა, მაშინ ანუ კიდე გეუბნებით, პატრიარქის არ იყო ავტოკეფალური ეკლესია, მაგრამ პირველი იერარქია რუმინეთის. ნახე, რას წერს. მოვიდა დიდი ადამიანი ვლახეთის მიწაზე. მოიტანა სინათლე ღვთაებრივმა ანთიმმა, უნგრო ვლახეთის იერარქმა, შვილმან ბრძენ ივერთა მოდგმისა. ახეთ როგორ პატივში ვართ ხალხო. ნახეთ როგორ პატივს ვცემენ, რას ამბობს უცხოელი შენზე. ჩვენ მივიჩნეოდით სიბრძნის კერად, ბრძენი ვერთა მოდგმის კერად. ჩვენ საერთოდ გვიწოდებენ, როიწოდეთ მეგობრებო, გვიწოდებენ მოწამეების ქვეყანას, ამდენი მოწამე პროცენტულად არ ყავს არცერთ სხვა იერს სამყაროში ვიდრე საქართველოს, მაგრამ ხო, თუმცა ჩვენ ანუ ასე ვთქვათ, რა, რა თქმა უნდა დიდი მამები ყოლია და ყავს და ყოველთვის ყოლია, მაგრამ რაოდენობრივად მამების სიდიდე და რაოდენობა ერთთან არ იყო თანხმობაში. მაგალითად, საერთოდ საგანმანათლებლო მოღვაწეობა, ფილოსოფიურ საღვთისმეტყველო მოღვაწეობა მართლმადიდებლობის მოდის, რა თქმა უნდა, საბერძნეთიდან. აი, დიდი მამებისგან, ხო, როგორც იყვნენ ღვთისმეტყველი მამები, ყველა ბერძენი იყო აბსოლუტურად. და საერთოდ საბერძნეთი ღმერთმა ამოა, საერთოდ მე მიმაჩნია პირადად ჩემი აზრია, რომ სოფლიოს ორი, ფაქტიურად ორი დიდი ერი მოძღვრავს, მართავს და მათ დამსახურებანი განუზომელი. ეს არის ისრაელი, ებრაელი ერი. ძველ ებრაელებზე მაქვს საუბარი და ებრაელთა ნაწილი დღეს, თანამედროვე ებრაელობა რა თქმა უნდა ანიგურისხმება აქ. და მეორე არის ისევ აი ძველი საბერძნეთი, როგორც იყოს ფილოსოფიის დაზრონების წინაქრისტიანული, ანუ პრექრისტიანული ერა დიდი ფილოსოფოსების და შემდეგ პოსტქრისტიანული, ანუ უბრალოდ ახალი, ასე ვთქვათ, წელთაღრიც ხო, სადაც ყველა სიკეთე ქრისტიანული, ყველაფერი, რაც კი რამე არის ქრისტიანობა, ქრისტე მოიტანა, ეს განივრცო და განიმარტა ბერძნების მიერ. საერთოდ სახარება ბერძნულა დაიწერა ბერძნების, ანუ ღმერთმა გამოარჩია ბერძნები წარმართებში საუკეთესო ერი, ყველაზე დიდი ერი, და ამიტომ ისინი იწოდებიან მამებად, ქრისტიანულ მამების უბერძნები არიან. ეს ამ გამოიწვია ამ პარტავნება ბერძნების და შემდეგ დაცემა, ეს კონსტანტინოპოლის ამბავის და ასე შემდეგ, მაგრამ ჯამში ამ ესენი არიან ჩვენი მამები, ჩვენი უდიდესი მადლობა ეკუთვნის ყოველ წამიერი ამ ერს, რომ ასე ვთქვათ, ეს გააკეთეს და. მაგრამ რატო დავიწყე ამას საუბარი? იმიტომ რომ ქართველს, როდესაც უწოდებენ ბრძენი ვერთა მოდგმისა, რომინელებისთვის ჩვენ ვართ მამები და აი ეს უდიდესი ფაქტიურად ანთიმოზი ვლახეთისთვის, რუმინეთისთვის და მოლდავეთისთვის არის мама ილია ჭავჭავაძე, ეს ადამიანი განმანათლებელი რეფორმატორი, ყველაფრის მწოდნე. აი ასეთი ადამიანი ყავდა ჩვენ და ასეთმა ადამიანმა იმოღვაწევა რუმინეთში. ანუ რა მოხდა შემდეგ? მოხდა ის, რომ დაიწყო არამარტო ასე ვთქვათ საგანმანათლებლო სასწაული რაოდენობის საგანმანათლებლო საქმიანობა, არამედ ათიმოზმა უშუალო ხელმძღვანელობა. ვლახეთში 20-ზე მეტი ეკლესია მონასტერი აიგო. ეს უდი დღეს მთელი რუმინეთის ეკლესია და მონასტრები არის ანთიმოზის აგებული, ხმებით რაზიას. ანუ ანთიმოზ ივერიელმა ფაქტიურად, რა ვიცი, ახალი
ასე ვთქვათ, მისიონერული საქმიანობა აღასრულა, 60 ქულო საქმიანობა აღასრულა რუმინეთში. აღორძინა მთელი რუმინეთის ეკლესია. ახლა განსაკუთრებით აღსანიშნავია ბუქარესტში, ბუქარესტის ცენტრში, ბუქარესტის სიამაყე, ყოველთა წმინდათა მონასტერი, სადაც მუხის კარზე ქართული ორნამენტებია ამოტვიფრული. ეს ორნამენტები თვით ანთიმოზ ივერიემა ამოკვეთა თავისი ხელით ხეზაკვეთის უბადლო ოსტატმა. რა თქმა უნდა, ტიპიკური შედგენა, ძალიან ძალიან ასე ვთქვათ, ფაქტურად ახლიდან ჩამოაყალიბა მეტროპოლიტმა. და დაიწყო უკვე მუშაობა მონასტრის დამოუკიდებლობა, ანუ დამოუკიდებლობაზე ზრუნვა არ მოსწონდა ანთიმოს, ის რომ იგი შედიოდა ოფიციალურად მიტროპოლია იყო სოფლიო საპატრიარქოსი, ანუ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსი. და მან დაიწყო ეს ყველაფერი სწორედ აი ამ მონასტრის ბერძნული ეკლესიისგან დამოუკიდებლად. და დაიწყო ზოგადად პოლიტიკური მოძრაობა, ჩაუდგა სათავეში ხალხის განსათავისუფლებლად. ანუ აი ეს არის ფანტასტიკური მაგალითი, რომ ვინ თქვა, რომ ეკლესიის იერარქს არ აქვს პოლიტიკური მოძრაობის, ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობისში მონაწილეობის უფლება. არათუ მონაწილეობის, უდიდესი წმინდანი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი წმინდანი ბოლო საუკუნეების, ანთიმოზ ივერიელი, მსოფლიო დონის წმინდანი, არის პოლიტიკური მოძრაობის არათუ მონაწილე, არამედ ვთქვათ, ფაქტურად სულის ჩამდგმელი. და პირველივე დღეს აი ესეთი რაღაცა თქვა ანთიმოზმა, პიროცა აკურთხეს აი ხო, გახდა პირველი იერარქი ლახეთის. მართ ესეთი სიტყვები თქვა: მართლმა დიდებულობა თქვენ შეინარჩუნეთ წმინდა და შეუბღალავად, მიუხედავად იმისა, რომ გარშემოტყმული შებოჭილი ხართ უცხო ხალხთა ძალმომრეობით და განიცდით აურაცხელ გასაჭირსა და უბედურებას, რაც ყოველთვის გამომდინარეობს იმათგან, ვინც თვითნებურად ბატონობს ამ მიწა წყალზე. თუმცა მე ვიყავი უღირსი და უმცროსი სხვათა შორის, თავმდაბლობის უმაღლესი სიმაღლე თავმდაბლობისა, ვითარცა დავითი იყო უმცირესი თავის ძმებს შორის, ღმერთმა არ შეხედა ჩემს სიღარიბეს და უცხოელობას, და ეთ თქვენთან ერთად თავს გარდამხდეს ყოველი გასაჭირი, რასაც გვარგულებს ჩვენ დრო და ჟამი. ანუ ადამიანმა ფაქტურად აი ამ იმით დაიწყო მოღვაწეო ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა თელს ქვეყანაში. 1714 წელს თურქებმა სიკვდილი დასაჯეს აი ამ, ასე ვთქვათ, აი ამ განმათავისუფლებელი მოძრაობის დან გამომდინარე პოლიტიკოსები. ესენი იყვნენ ლახეთის მთავარი კონსტანტინე ბრინოკვიანუ, აი ეს დიდი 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 პიროვნება, დიდი პოლიტიკური მოღვაწე რუმინეთის ეკლესიის და რუმინეთის სახელმწიფოსი. ხოლო 16 წელს უკვე ყველა დახოცეს აბსოლუტურად პოლიტიკოსები და მთავრები, ანუ დიდგვაროვნები, მათ შორის ბოლოს იყო უკანასკნელი იყო სტეფანე კანტაკუზენი. აჩემ ბატონო, აი ესეთი, ანუ რა მოხდა რა, პოლიტიკური მოძრაობა რა თქმა უნდა სულის ჩამდგმელი კი იყო სასულიერო პირი, მაგრამ პოლიტიკურ მოძრაობას, ვთქვათ, განაგებდნენ საერო პირნი და ისინი თურქებმა დახოცეს. და სამეფო ტახტზე თავისი კაცი აიყვანეს, კერძოდ ფანარიოტი نيكოლო მავრიკონდატი. ხო, ანუ ეს იყო უკვე, ასე ვთქვათ, პირდაპირ ჩარევა ფანარიოტების. როგორც აღნიშნეთ, ვინ არის ფანარიოტები, კი ვიცით. ხო და ნუ რა იყო რა, პოლიტიკური ის იყო თავის კაცი დასვეს და რა თქმა უნდა თურქეთის სპარსელების საქმეს აკეთებდა ეს კაცი. მაგრამ ანთიმოზი არნებდება, შემოიკრიბა ლახელ ბოიართა ჯგუფი, ბოიარები დიდგვაროვნები იყვნენ ლახეთში, რომლის მიზანი იყო გაენთავისუფლებინა ლახეთი როგორც თურქთა, ასევე ფანარიოტთა ბატონობისაგან. ანუ აგრძელებს პოლიტიკურ მოღვაწეობას და ბრძოლას თავისი მეორე სამშობლოს განთავისუფლებისგან, განთავისუფლებისთვის. დაისახა კონკრეტული ღონისძიებები, ანუ, მაგრამ
ანუ უკვე დაიწყო მოქმედება, ანუ ბრძოლა ერის განთავისუფლების, მაგრამ აი ამ ახალმა მეფემ ანტიმოს უბრძანა ნებაყოფლობით უარია თქვა მიტროპოლიტობაზე. ანუ ეკლესია აუმხედრდა მაშინდელ ხელისუფლებას, რომელიც დასმული იყო თურქთა მიერ. ანტიმოსმა კატეგორიული უარი შეუთვალა, მაშინ კონსტანტინოპოლის პატრიარქს მიმართა დახმარებისთვის ამ ფანარიოტმა იერიმან მეფემ. და პატრიარქ იერემიეს ეპისკოპოსთა კრებამ, რომელსაც არც ერთი რუმინელი იერარქი არ ესწრებოდა, გადააყენა თანამდებობიდან იერარქი, მაღალი უმაღლესი იერარქი მიტროპოლიტი ანთიმოზი და არათუ გადააყენა და ჩამოაქვეყნა, არამედ უბრალოდ ხდლობაც კი ასე ვთქვათ წაართვა. მაშინ და ხო, აი ესეთი ამბავი მოხდა, დარჩა მიტროპოლიტი, მიტროპოლიტის გარეშე შესაბამისად. Ну, а ესეთი სიტუაცია შეიქმნა, სრულიად გაუგონარი და უსამართლო. აქედან გამომდინარე, რას იზავდა ანთიმოზი, აპირებდა იგი გაგრძელებას ბრძოლის, მაგრამ ეს ყველაფერი იცოდა რა თქმა უნდა ახალმა მეფემ, ამიტომ ეს არ იკმარა. და ანთიმოზი ვერიელს ერ თაზე წმინდა ეკატერინეს მონასტერში რომელიც ხალხს ერთგული და მოსყოლ მიტროპოლიტი შუაღამ ხო ასე ვთქვათ განაწესეს. წაიყვანეს ჩუმად მიტროპოლიტი ღამე, შეიპყრეს და ისე რომ ხალხს არ გაეგო, იმიტომ რომ აჯანყება მოხდებოდა აუცილებლად, რადგან მოსახლეობის ღელვარები შეიშინათ, ღამე გააკეთეს ეს და სინას თამთამდე ვერ მიაღწია სინასთანზე ეკატერინეს მონასტერი, მაგრამ იქამდე ვერ მიაღწია ანთიმოზმა, რადგან თურქებმა გზაში მოკლეს იგი. ანუ ანთიმოზმა მინდა უდიდესმა ადამიანმა მოწამის გვირგვინიც დაიდგა, ანუ მოყვასისა და ღმერთის სიყვარულის უიშვიათესი მაგალითი. არათუ ისქნეს, რა ქვია, მოკლეს, უბრალოდ ნაკუწ-ნაკუწ აუჩეხიათ თურქებს და მისი არცერთი ნის საფლავი არ აგვაქვს ჩვენ. გალიპოლის, ქალაქ გალიპოლის მახლობლად, ადრიანოპოლზე გამავალ მდინარის დულჩიას ნაპირზე მოკლეს იგი და მისი წმინდა ნაწილები მდინარეში გადაყარეს. ხალხო, ასეთი ალბათ ყველაზე დიდი ადამიანი, ვიც შეიძლება ითქვას, ვიცი, ლახეთის წმინდა ეკლესიის ისტორიაში, უბრალოდ გაანადგურეს თურქებმა. მათ შორის მამაში წვლილი მიუძღვის ასევე ფანარიოტებსაც. ასე დამთავრდა სიცოცხლე კიდევ ერთი ქართველი წმინდანისა, რომელმაც მთელი თავისი დაუშრეტელი ცოდნა, ჯი ენერგია, ვლახი ხალხის სულიერი გაძლიერებისა და ეროვნული კულტურის აღორძინების საქმეს მოახმარა. 92 წელს რუმინეთის ეკლესიამ იგი წმინდანად შენაცხა. აი ასეთი ამბავია, ძვირფასო მეგობრებო, რა შეიძლება შეჯამების სახით ვთქვათ, ის რომ ჩვენი ნიჭი, ჩვენი ტალანტი, რაც არ უნდა მცირე იყოს, რაც არ უნდა დიდი იყოს, უნდა მოახმაროთ ჩვენს მოყვას. ეს არ აქვს მნიშვნელობა რა არის, რა ნებისმიერი ცოდნა, ნებისმიერი ასე ვთქვათ ნიჭი, რომელიც გვაქვს, უნდა გამოყენებული იქნას ხალხო და უნდა განავითაროთ. როგორც ეს გააკეთა ანთიმოზ ივერიელმა, მისი ნიჭი მან განავითარა იმაში, რომ იყო ფანტასტიკური ხელოვანება ცოდნე, მრავალიანის მფლობელი და შემდეგ სტამბაში გამოიყენა. ანუ ეს პირველი დაბიჭი განავითარა და შემდეგ ეს უკვე მოყვასის საკეთილ დღეოდ გასცა მთელი ეს ნიჭი. მისი მემკვიდრეობა დღეს რუმინეთის ეკლესიის ცოცხალია და რუმინეთის ეკლესია დღეს არის პიკში თავისი აღორძინების. და ეუფალმა იესო ქრისტემ გააგრძელოს რუმინეთის ეკლესიაში არსებობა და
მოედოს იგი მთელ მსოფლიოს. არა აქვს მნიშვნელობა. საქართველოს ეკლესია იქნება რუმინეთის, რუსეთის, თუ სერბეთის, იერუსალიმის, რა ვიცი, ნების მართლმადიდებელი ეკლესია უნდა გაიზარდოს. მადლობა ყურადღებისთვის, ფასო მეგობრებო და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Thank you.